Czekajcie. Tak, czerto co idę? Sada za umiste i kas fakt kas fragi. Da. Se vidi aba ha. A tam ti. Pa boj. Kopana, bled. Tu bled. A mi danas zapeli jedan čas za drugu. Kopana, ono vikam. Což sihrme rambeni, jak mi se můžu. To se zan magar naporit has kapsrašený agregát. Kaj ten pijak, Tomko? Ano, i media finisciare, poi se ti sarebbe niente. Azim rugali rok ona satay ira. Telefoni gasaretski gamixleba. Osa fikre beli sari o amkala agresi oli napuri arkçil dedo, ha? Aynı sari bunu da fikirdi, ha? Ben o sari kim yara da, bu da bir dare kulu çıkan. Hey, dedi beni napuri, aşka. Aşka. Ora, gato colega, pega, bonito.
Bravo, il Singer, eh? No, grazie. Finishing zia, hoogwe. Finishing zia met je, hoogwe. Zet dat weer eens gas op tijd was je, ho? Ah, je chas was je, kijk. Ik heb hier zat gaan, maar dan is kara chauw dat ze dat voor hebben. Patara dați gustă ca se cara garo și spri spri ac dat reli da uite patara la aici la rasa pe la ucna da de cine budeș Vezi rău să-ți gări la gata să ai gătia. A, nu-i bine, nu-i bine, nu-i bine, nu-i bine, nu-i bine. Azarde ce risc factia da, ha.
გამგენია ახლა? მეტი. მეტი არ არის გასული. ტიტოზე რამდენი მილიმეტრი ჩადის? ტიტოზე 2 მილიმეტრი? რა რა გაქვს? მეტი კალორია აქვს. აბა პირადში ჩადი? ო, და ცენტრული არ არის. დაგვანახე შენი სახე შესობისი. აი, რა და საქანი რა გაქვს? აბა ასი და გაქვს. იმედია. აი, რო მიდის ხომ მე კაკრას სუთქეში, იმიტომ აქ რა ცოტა იმედიქნა. დადე. ის 420 ას აკამდე 250 სპარობი ფიშარი. ოჰო, რა დადა. ანუ 300 მივეცი და მე რა გავძლადედა. ეს 4000 აბა და 400-ზე ავიწყდა. ეხა თეორია შემდეგ ყოველს დაუშვებ 500-იანი ძრი. და 500 აბა რუსი. თუ განაგები ხო? ეხა ერთი პრეზი თვალი გაწყდა, ეგეთ ესირების ეძავოთი. სიგნალი რამდენი გაქვს 16 მისენ 3 მილიმეტრი. ანუ ზან აღარი ფიქარი. რუსკა თუ აკუდები რანა ის სტრამი იყრება. რუსკა როგორი სტრამი იყრება მე. აა ფილივით ანუ გძელები და რაღაც არა რა მოკლე წრილი რაღაცა და მანალე წრის. მანალე აღარი და ეს გეომეტრიის საინტერესო რა გამოვა რა. ბაქი არა შეფეთ რუსკას ბაქი არა შეფეთ. ეგ არის ძალიან რა. ოლო. აი ხა დააფინე. ეს პროფეტია ძე რაფერავა. აი ხა დააფინე. აი და მე ეს ხა ბოლოსტრა უნდა დააფინე და მე რა დააფინე.
მგონი არ მოწონს მაგას რა ხეს შეკარე. რაღაცაკეთებს ხოგაია. სამჯერ ზარაფენის პროგრამი. რა ჯენერატ გინდა? რეიდა აუ მოდი შეიძლება და პირველი და რა სტარტები გიხდა რა აბა ავტომატური არაა და ზოგადად ყველა რამო მორჩე ჯერკაც დაგინა თავის გაჩერა რა სერჩო აი ეს გავასწრებ მე ხე გავასწრებ თავად შავკა ეხა ყველას მე დაიწუწე კარგად რაღაცანდეს ახლა ყველაფერი არის გარკეთებული. ზედაპირი როგორია? შანს აკრი კუთხეში რა. ფაქტი გიწელა ზედაპირი. აჰა, ხოლას კონფრილებულია ხე ამას ხო ციფრული ზუმი მეტი რა ახლა. მეტი დრას გამოჩდება. ბენჩის სურათებში. სიან ეგე. თანკიშენ. Let's go to second.